თავი მე-15. იერობღამის ისრაელის მეფის 27 წელს გამეფდა ყაზარია, იუდას მეფის, ამაციახუს ძე. 16 წლისა იყო, როცა გამეფდა და 42 წელი იმეფა იერუსალიმში. დედამისი იყო იექალიაჰუ იერუსალიმიდან. სწორად იქცეოდა უფლის თვალში, ისევე როგორც მამამისი ამაციახუ. ოღონდ მაღლობები არ იყო გაუქმებული. ხალხი ისევ სწირავდა და აკმევდა მაღლობებზე. დააწყლულა უფალმა მეფე და სიკვდილამდე კეთროვანი იყო. ცხოვრობდა მეფე თავისუფლად, მისთვის გამოყოფილ სახლში. იოთამი მეფის ძე განაგებდა სახლეულს და განსჯიდა ქვეყანაში მცხოვრებ ხალხს. ყაზარიას დანარჩენი საქმენი, ყველაფერი რაც მოიმოქმედა, იუდას მეფეთა მატიანეს წიგშია აღწერილი. განისვენა ყაზარიამ და დამარხეს იგი თავის მამებთან დავითის ქალაქში. მის ნაცვლად მისი ძე, იოთამი გამეფდა. ყაზარიას, იუდას მეფის 38 წელს, სამარიაში ისრაელზე ზაქარია იერობღამის ძე გამეფდა და 6 თვე იმეფა. ბოროტად იქცეოდა უფლის თვალში, როგორც მისი მამები იქცეოდნენ. არ განრიდებია იერობღამ ნაბადისტის ცოდვებს, რომლითაც ისრაელიც თუნდა. შეთქმულება მოუწყო შალუმმა, იაბეშის ძემ. ხალხის წინ განგმირა იგი და გამეფდა მის ნაცვლად. ზაქარიას დანარჩენი საქმენი ისრაელის მეფეთა მატიანეს წიგშია აღწერილი. აი უფლის სიტყვა, რომელიც გამოუცხადა მან იეხუს. მეოთხე თაობამდე ისხდებიან შენი ძენი ისრაელის ტახტზე. ასეც მოხდა. შალუმ იაბეშის ძე გამეფდა იუდას მეფის, ყუზიას 39 წელს და 1 თვე იმეფა სამარიაში. წამოვიდა მენახემ გადის ძე თირცადან და მივიდა სამარიას. განგმირა შალუმ იაბეშის ძე სამარიაში, მოკლა და მის ნაცვლად გამეფდა. შალუმის დანარჩენი საქმენი და მისი შეთქმულებების ამბავი, რომელიც მან მოაწყო, ისრაელის მეფეთა მატიანეს წიგშია ჩაწერილი. მაშინ შემუსრა მენახემმა თიფსახი და ყველა მასში მყოფი. მოსრა თირცადას საზღვრები, რადგან არ გააღეს კარი ბჭეები და შუაზე გააპო ყველა ორსული ქალი. იუდას მეფის, ხაზარიას 39 წელს გამეფდა მენახემ გადის ძე ისრაელზე. 10 წელი იმეფა სამარიაში. ბოროტად იქცეოდა უფლის თვალში. არ განრიდებია მთელი თავისი სიცოცხლე იერობღამ ნაბადისტის ცოდვებს, რომლითაც ისრაელიც თუნდა. წამოვიდა ფულა აშურის მეფე ქვეყნის წინააღმდეგ და მისცა მენახემმა ფულას 1000 ტალანტი ვერცხლი, რომ ყოფილიყო მისი შემწეობის ქვეშ და განემტკიცებინა თავისი მეფობა. გამოსძალა მენახემმა ეს ფული ისრაელს, ყველა შეძლებულს, კაცზე 50 შეკელი, აშურის მეფისთვის მისაცემად. უკან გაბრუნდა აშურის მეფე, აღარ დარჩენილა იქ იმ ქვეყანაში. მენახემის დანარჩენი საქმენი, ყველაფერი რაც მოიმოქმედა, ისრაელის მეფეთა მატიანეს წიგშია აღწერილი. განისვენა მენახემმა თავის მამებთან, მის ნაცვლად მისი ძე, ჰეკახია გამეფდა. იუდას მეფის, ყაზარიას 49 წელს გამეფდა ფეკახია მენახემის ძე ისრაელზე, სამარიაში და 2 წელი იმეფა. ბოროტად იქცეოდა უფლის თვალში, არ განრიდებია იერობღამ ნაბადისტის ცოდვებს, რომლითაც ისრაელიც თუნდა. შეთქმულება მოუწყო ფეკახ რემალიახუს ძემ, მისმა სარდალმა და განგმირა იგი სამარიაში, მეფის სასახლის დარბაზში, არგობსა და არიესთან ერთად. თან 50 გილყადელი კაცი ახლდა. მოკლა იგი და მის ნაცვლად გამეფდა. ფეკახიას დანარჩენი საქმენი, ყველაფერი რაც მოიმოქმედა, ისრაელის მეფეთა მატიანეს წიგშია ჩაწერილი. იუდას მეფის, ყაზარიას 52 წელს გამეფდა ფეკახ რემალიახუს ძე ისრაელზე სამარიაში და იმეფა 20 წელი. ბოროტად იქცეოდა უფლის თვალში. არ განრიდებია იერობღამ ნაბადისტის ცოდვებს, რომლითაც ისრაელიც თუნდა. ისრაელის მეფის, ფეკახის დღეებში მოვიდა თიგლათ ფილასერი, აშურის მეფე. აიღო ყიონი, აბელბეთ მაყაქა, იანოხი, კედეში, ხაცორი, გილყადი და გალილია, მთელი ნაფთალის ტომის ქვეყანა და ხალხი აშურში წაიყვანა ტყვედ. შეთქმულება მოუწყო ხოშია ყელიასძემ ფეკახ რემალიახუს ძეს, განგმირა, მოკლა იგი და გამეფდა მის ნაცვლად იოთამ ყუზიას ძის მეოცე წელს.
ჰეკახის დანარჩენი საქმენი, ყველაფერი რაც გააკეთა, ისრაელის მეფეთა მატიანეს წიგშია ჩაწერილი. ისრაელის მეფის, ჰეკახ რემალიახუსის მეფობის მეორე წელს გამეფდა იოთამ ყუზიასძე, იუდას მეფე. 25 წლის იყო, როცა გამეფდა და 16 წელი იმეფა იერუსალიმში. დედამისი იყო იერუშა, ცადოკის სასული. სწორად იქცეოდა უფლის თვალში, როგორც მამამისი ყუზია იქცეოდა. ოღონდ მაღლობები არ გაუქმებულა და ხალხი ისევ მაღლობებზე სწირავდა და აკმევდა საკმეველს. იოთამმა აღადგინა უფლის სახლის ზედა კარიბჭე, იოთამის დანარჩენი საქმენი, ყველაფერი რაც მოიმოქმედა, იუდას მეფეთა მატიანეს წიგშია ჩაწერილი. იმ დღეებში გაგზავნა უფალმა იუდას წინააღმდეგ რეცინი, არამის მეფე და ჰეკახ რემალიახუსძე. განისვენა იოთამმა თავის მამებთან და მამამისის დავითის ქალაქში დაიმარხა. მის ნაცვლად მისი ძე ახაზი გამეფდა.